машине сагалтых контролей все чёрных сайтов, да, учёного делать раз пиздил чёрного, да, раз ситуацию олимпийки так это. Малайзияში მოპოვებული პრიზი ამჯერად გატეხვას გადაურჩა. 22 წლის ქართული მომღერალი საუკეთესო ხმის მქონე მამაკაცად შანხაის საერთაშორისო კონკურსზე დასახელდა. საქართველოდან ძალიან მიხარია რომ ჩამოვედი აქ მალაიზიაში და ვიღებ საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობა. ის პრიზი, ნომინაცია, ლაურეატობა, რომელიც ნოდიკომ მოიპოვა, საკმაოდ წარმატებული, იმიტომ რომ მათთვის საკმაოდ განსხვავებული ხმა იყო, ამიტომაც აღიარეს საუკეთესო მამაკაცის ხმად და აზიის აღმოჩენით. სხვადასხვა კონკურსებში ბევრჯერ გაუმარჯვია. შაშან ასტანა 2007-ის გრან-პრის მფლობელიც გახდა. სანამ ამ ფესტივალზე წავიდო და რჩება კიდევ ერთი ქართველი ლაურეატისგან მიიღო. ანრი იყო აქ 3 წლის წინ, ისიც ლაურეატი დაბრუნდა და მაგხილებდა, რომ ძალიან მიკერძოებული კონკურსიაო და ეცადე რომ მაქსიმალური გააკეთო, თორე შეიძლება დარჩაგრო. ჩემი დარჩაგრო ვერ მოახერხეს. გამომდინარე იქიდან, რომ ხალხის ემოცია იყო ძალიან დიდი. შანხაის სიმღერების საერთაშორისო კონკურსი 15 წელია ტარდება. ქართველების ემოციური გამოსვლა აზიელ მსმენელს განსაკუთრებით მოსწონს. ძალიან იჭერი ქართველი გამოვიდა წელს კონკურსზე, მე ყვაყოფილი ვარ, ძალიან ემოციური გამოსვლა იყო. მე ძალიან მომწონს ქართველი მონაწილის ხმა, ფიქრობ რომ კარგი გამოსვლა იყო, ისედაც კარგად გამოიყურება. ქართველი მომღერლის გამოსვლით კმაყოფილია ჯაფა ქარსელაძეც, ის ფესტივალზე სტუმრის სტატუსით იმყოფებოდა. აი კამერა რომ მეჭერა, ვცდილობდი რომ ხელი არ ამკანკალებოდა, იმიტომ რომ ვიცი რა, აი ზუსტად წინ ვიდექი და აი იმ ხელა ემოცია და მუხტი მოდიოდა, რომ აი გვანგრევდა ყოველს ფაქტიურად. სვენელი განსაკუთრებით ქართულმა სიმღერამ მოხიბლა. მომღერალი ამჯერად ახალი კონკურსისთვის ემზადება. ივლისში მან სლავიანსკი ბაზარი უნდა დაიპყროს.